ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლის ახლა ბესმისრო კრიტიკის დრო შემდეგ იწუთია, მაგრამ რაც ახლა ბატონო უნდა თქვა, არის ნონსენსი. ანუ ერთადერთი რეალური საზომი რითიც მსოფლიოს ზობავს ეკონომიკურ ზრდას, ეს არის მთლიანში და პროდუქტის რეალური ზრდა. და ამ ჩვენი ამოცანა, ჩვენი ქვეყნის ამოცანა არის, რომ მივახციოთ ორ ნიშნა, ანუ 10%-ზე ზემოთ. მე დიდი იმედი მაქვს, რომ თუ ჩვენ მოახერხეთ ყველა იმ რეფორმის განხორციელება, რომელსაც გეგმავთ, ზრდა იქნება არა უბრალოდ რაღაც 10-11%, არამედ ბევრად უფრო მაღალი და ჩვენ შევძლებთ, რომ ეკონომიკის გაორმაგება რამოდენიმე წელიწადში, ანუ 4-5 წელიწადში მივახციოთ. რაც შეეხება ინფლაციას, ინფლაცია არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. ამ ნაწილზე ჩვენ ბლოგში არა გვაქვს საერთო აზრი, ჯერ კიდევ არა ვართ ბოლომდე მისული, მაგრამ კირჩის პოზიცია არის, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ეროვნული ვალუტა დარჩეს და მიმული იყოს დოლარზე და ქვეყანაში შესაძლებელი იყოს სხვადასხვა ვალუტებით კანონიერად ვაჭრობა, რაც მოხსნის სავალუტო რისკებს, ინვესტორებისთვის მნიშვნელოვანია, ეკონომიკური ზრდისთვის მნიშვნელოვანია.